მე ვგზალავ ვარჯიშებზე მშობლების ესე იგი დასწრებას რა. ეს იმიტომ კი არა რომ რაღაცა ჩემი პრინციპია. თვითონ ბავშვებს უშლიან ხელს, იმიტომ რომ ეძახიან იმას, მაგრამ უკვე ამ ბოლო დროს უკვე მე 2-3 წელია უკვე აგვზალე ესე იგი მშობლების ყურება. თამაშები თუ არის რაზეა ლაპარაკი, მაგრამ ვარჯიშებზე მაქვს, ვარჯიშებზე არ უშვებ არც ერთ მშობელს, რომ აქ უყვირიან და ერევიან ბავშვების იმას რა. თუ ესე იგი ჩვენზე მეტი იციან, მაშინ ჩვენაც რაღაც მოდიან, ხო? რაღაც მოდიან, იქ უთხარი, მაშინ თუ რამე სათქმელი გაქვს, ცალკე უთხარი. და როდესაც ესე იგი ხო, წვრთელი როა და მშობლები რო ჭკუას არ იგებენ, ხო? არ იგებენ, ნუ ეგ, მაგრამ სხვა თოვა წამოვიდა მშობლებისა. ის არის, რა გამახსენდა იცი? ჩემი შვილი ორივე და მყავდა ფეხბურთზე. პატარას უთქვამს თამაშის დროსაც შენ რო ხარ, რომ მე არ ვერეოდი ხოლმე ხმას არ ვიღებდი. უბრალოდ რო იცოდა იქ ვიყავი. ხო? შენ რო ხარ რომ მიჭირსო თამაში, ისე კარგად არიან ეგეთ კატეგორიის ბავშვები არიან რა, რომ მშობლები რო უყურებს, იბნევიან უფრო რა. ვიბნევიო შენ რო იქ ხარო და ვიმალებოდი სულ. ეგ არ უნდა დაანახო, რომ მოხვალ არ უნდა დაანახო რა.